თებერვლის თვეში აიპ ბაგა ბაღების გაერთიანების ფილიალების თანამშრომლები გაზრდილ ხელფასს მიიღებენ. მათი ანაზღაურება ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების ფონზე 20-30% იზრდება. თვითმმართველობის გადაწყვეტილებით ბაგა ბაღების გაერთიანების ბიუჯეტს 845.250 ლარი გამოეყო. გაზრდილ ანაზღაურებას საბავშვო ბაღებში სხვადასხვა პოზიციაზე მომუშავე 1598 თანამშრომელი მიიღებს. ქალაქის მერის განცხადებით 500,000 ლარი ბაგა ბაღებში ცხელი წყლის მომარაგების სისტემის მოსაწესრიგებლად გამოიყო. ჩვენ ბიუჯეტის თავდაპირველ ვარიანტში 300,000 ქონდა გათვალისწინებული მატებისთვის და დაპირება ქონდა ბაღებისთვის მიცემული, თუ ადმინისტრაციული ხარჯი დაიზოგებოდა წლის ბოლოს ეს გამოჩდებოდა ზუსტად, ჩვენ იმ თანხას გამოვიყენებდით ხელფასების მატებისათვის. საერთო ჯამში ხელფასების მატება ხვარდება 850,000 ლარი ნაცვლად 300,000-ზე, რაც არის მნიშვნელოვნად გაზრდილი თანხა და ხელფასების მატება სისტემაში ხდება 25-30%-ამდე. ასევე მინდა ვთქვა, რომ დაახლოებით 500,000 დამატებით გამოყოფილია და უკვე მიმდინარეობს პროექტირება 25 წელი არსებული პრობლემის გადაჭრაზე. ცივი წყალია და ცხელი წყლის სისტემები არ არის გაყვანილი. 900,000 ლარი მოხმარდება, რომ მთლიანად წელს გადაიჭრას ეს პრობლემა. ესეც ამის საშუალება მოგცა, რომ შარშან დავზოგეთ თანხა ადმინისტრაციულ ხარჯებში, ანუ მერიის ადმინისტრაციულ ხარჯებზე არის საუბარი. რაც შეეხება ეგრეთ წოდებული პროტესტის გამოხატვის შემდეგ, რომელიც იყო თუ არა გაფიცვა, ამას სასამართლო დაადგენს. შრომის კოდექსის მიხედვით აქაც არასწორად ვრცელდება ინფორმაცია და მინდა აგიხსნათ და განუმარტო, რომ მე შოთა მურგულია ვარ გარანტი იმისა, რომ არც ერთი ის თანამშრომელი არ დატოვებს სამსახურს. მე ქალაქის მერი გაძლევთ ამის გარანტიას, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ბევრნაირად რაღაცნაირად სპეკულირებს ამ თემით.